ბატონო ლამო, საკმაოდ ხშირად იღებთ მონაწილეობას დებატებში და ძალიან საინტერესოდ საუბრობთ. სხვათა შორის მინდა აღვნიშნო და არა მარტო მიაღვნიშნა ამას, ზოგადად ძალიან უამრავი ადამიანი ესე ფიქრობს და ისიც ვიცით რომ ძალიან კარგად ცეკვავთ და პროფესიონალურ დონეზე ცეკვავდით საკმაოდ მრავალი წელი, ხო? ეს როგორც ვიცი, ზუსტად ვიცი, რომ ეგრე იყო. და ეხლა რას ვფიქრობ, იცით? თქვენს დებატებს რო შევმატოთ შოუს ელემენტები. ვფიქრობ ძალიან საინტერესო იქნება და ძალიან საინტერესო გამოვა. აი ეს არის თქვენი ისე ვთქვათ საცეკვაო მოედანი არეალი, სადაც თქვენ შეგიძლიათ იმას რა. აკ მუზეთიას და იმას რადგანაც კი გააკეთებს კაცი, მაგრამ ნახტომს ვერ გააკეთებს. მე ხო დაგისვამ თქვენ შეკითხვას. დიახ. ჩაირთვება მუსიკა. დიახ. და თქვენ პარალელურად უნდა გამცეთ მე პასუხი ამ შეკითხვაზე და თან იცეკოთ. მზად ვართ? იმანამ. შეკითხვა ნომერი პირველი. კლუბერებისა და კონტრაქციის მონაწილეებს შორის, აი ხო რამოდენიმე აქცია იყო სულ რამოდენიმე დღის უკან, ხო გახსოვთ, რომელს უფრო ემხრობოდით, კონტრაქციას თუ კლუბერებს? ესე გვით უნდა ცეკვის დროს უნდა ცეკვის დროს უნდა გავცეთ ამაზე პასუხი, კი ბატონო. ეხლა ნამდვილად იდგა რომ დაბოლილი ვარ. რაღან ასე თუ შეკითხოთ, ცეკვით უნდა უპასუხო. ხო, მაგრამ ქართული ცეკვით პასუხობთ. ხო. მზად ვარ და მაშინ ასვამი ვარ. კი ბატონო, დავიწყოთ. საერთოდ ნებისმიერ დროს დაზვერვას ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს. იქ დაზვერვით რომ შევიდნენ ადამიანები. ესე იგი, ვიღაცაც ისეთი მოწინამდეგე იყო იმ ხარეს, რომლის მანიფესტაცია პირდაპირ შეტევით არ შეიძლება. იმატონო. და მე ვთვლი რომ იმკაი საქმეს, რომელსაც გართობა ქვია, ელექტრონული მუსიკა ქვია, ყველაფერი ქვია, თავკლობა ქვია, დასვენება, რელაქსი ქვია, ერთი რამე უშლის ხალხს მარტო. ნარკოტიკები უშლიან იმას ხო. დანარჩენი ყველაფერი კარგია. ამიტომ ამ შემთხვევაში ექიმების თავარი იარაღია დიაგნოზის დასმა და იქ დიაგნოზის დასმისათვის და დასაზვერად მე მგონი შესანი. შემდეგი შეკითხვა ბატონო ბადო. დემოგრაფიულ პრობლემას საქართველოში ყველაზე ეფექტურად რა მოაგვარებს? ეს არის ჩემი შეკითხვა. ველი თქვენს პასუხს ცეკვით. მზად ხართ? დავიწყოთ. აო. ხალხის საზოგადოება. ხალხის და კაცის ურთიერთობა. ქიას? მოგოდა ერთად გვახსოვდეს. ქიას? ხალხი და კაცის ურთიერთობა უნდა იყოს ისეთი, რომ ერთმანეთში არაენიოს. ჩოხას თავისი ადგილია, მანდოს თავისი ადგილია. ბრავო, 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 ბრავო. ძალიან კარგია. ჩვენი ქვეყნის საგარეო კურსი. თქვენი აზრით უფრო პროევროპული უნდა იყოს თუ პროაზიური? ხანელობის უნდა გაიხედო ხალხი მოდისერ. ხანელობა ხალხი. სადაც კარგი ადამიანებია, გეთმიან ეკონომიორს უნდა დაპატიჟო. და დაპატიჟო. ბრავო, ბრავო. ძალიან ამომწურავი პასუხებია და აი შოუს ელემენტების დამატებამ გაამართლა ჩემი აზრით. თქვენ მადლობა ასეთ ასე რომ დაინახეთ ჩემი ცეკვის შესაძლებლობა. რამე თქმის გარდა იმისა რომ კიდევ ერთხელ დიდი მადლობა და მადლობა მომგზანებისთვის რომ იყავით ჩემი შოუს სტუმარი. თქვენ მადლობა შემოგვიყვება. მაშასაც ჩვენი გადაცემის სტუმარი იყო ბატონი ლადო კახაძე.